ვაგრძელებთ ალბათობის თეორიის კურსი და ამოცანების გამშლილობას. ჩვენ წინ განვიხილეთ რამოდენიმე ამოცანა, ახლა განვიხილოთ სხვა ტიპის ამოცანებს. შვიდი ამოცანა გვქონია განვიხილული, ახლა არის მეორე ამოცანა. ცნობილია, რომ ა და ბ ხდომილობებიდან ერთი მაინც განხორციელდება. ალბათობა იმისა, რომ განხორციელდება ხდომილობა, არის 2:7. ხოლო ალბათობა იმისა, რომ განხორციელდება ბ ხდომილობა, არის 4:5. რა არის ალბათობა იმისა, რომ ა და ბ ხდომილობები განხორციელდება ერთდროულად? რას ნიშნავს, რომ ა და ბ ხდომილობებიდან ერთი მაინც განხორციელდება? ეს იმას ნიშნავს, რომ ალბათობა ა პლუს ბ არის 1:2. ესე იგი ა პლუს ბ რას ნიშნავს? უნდა განხორციელდეს ან 1, ან 2, ან 2. რადგან ამოცანის პირობაში არის, რომ ერთი მაინც განხორციელდება, ამიტომ ალბათობა ა პლუს ბ არის 1:2. ბ ა პლუს ბ. მეორე სხვა. ჩვენ ვიცით ეს ფორმულა. ბ ა პლუს ბ უდრის ბ ა პლუს ბ ბ მინუს ბ ა ბ. სადაც ა ბ არის ხდომილობების ნამრავი. აქედან ბ ა ბ უდრის ბ ა პლუს ბ ბ მინუს ბ ა პლუს ბ. ახლა ა ბ რა არის? აბი არის, რომ ხორციელდება როგორც ა, ისე ბ. ალბათობა იმისა, რომ განხორციელდეს ორივე ერთობლად, როგორც ა, ისე ბ. თუმცა ორი ყოფილია ბ ა პლუს ბ ბ მინუს ბ ა პლუს ბ. ბ ა გამრავლებული ბ-ს შევიტანოთ ახლა რიცხვები. ბ ა 2:7 პლუს 4:5 მინუს 1. 10 პლუს 28 მინუს 35 საერთო ნიშნები. 35-ია, ეს კუდრის 3:35. ესე იგი, ალბათობა იმისა, რომ ა და ბ ხდომილობები განხორციელდება ერთდროულად, ტოლია 3:35. ნუ 3 პასუხი არასწორად არის დაწერილი. განვიხილოთ შემდეგი ამოცანა, საინტერესო ამოცანა და კარგად დააგვირთით. ვიპოვოთ ალბათობა იმისა, რომ შემთხვევით აღებული 2:5 რიცხვი იქნება ან 2-ზარადი, ან 5-ზარადი, ან ერთდროულად 2-5-ზარადი, ესე იგი 10-ზარადი. განვიხილოთ ორი ასეთი ხდომილობა. ა შემთხვევით აღებული რიცხვი 2-ზარადია და ბ შემთხვევით აღებული რიცხვი 5-ზარადია. უნდა ვიპოვოთ ბ ა პლუს ბ, ესე იგი უნდა ან ა უნდა შესრულდეს, ან ბ, ან 2. ესე იგი, ა უნდა იყოს რიცხვი 2-ზარადი, ან 5-ზარადი, ან ერთდროულად 2-5-ზარადი. რადგან ა და ბ ხდომილობები თავსებადია, ცხადია, რომ რიცხვი რომელიც იყოფა 2-ზე, შეიძლება გაიყოს 5-ზე და პირიქით. ამიტომ ა და ბ ხდომილობები თავსებადია, ამიტომ ბ ა ბ უდრის ბ ა პლუს ბ ბ პლუს ბ ა გამრავლებული ბ-ს. ბ-ს ნამრავლი. ხდომილობების ნამრავლი. ორნიშნა რიცხვები 10, 11, 12, ასე შემდეგ 98, 99. სულ მათი რაოდენობა 90. ნუ თქვენ შეგეძლოთ ეს გამოთვალოთ, როგორც არითმეტიკულ პროგრესიაში წევრების რაოდენობა, რომლის პირველი წევრი ა პირველი 10-ია, t არის 1 და an-ი 99. ფორმულა გაქვთ. an-ი უდრის ა პირველი პლუს ზ ენ მინუს 1, საიდანაც იპოვეთ ენის ნიშნავ. ახლა განვიხილოთ, ესე იგი ბ შემთხვევით აღებულ ბ, არა ა შემთხვევით აღებულ რიცხვი 2-ზარადი. რა იქნება, რომელი რიცხვები 10, 12, 14 და 98. აქაც აქ ელემენტარულ ხდომილობების რაოდენობა არის 45. ზუსტად ასევე შეგვიძლია დავთვალოთ აქ ხდომილობების რაოდენობა, როგორც განიხილოთ, როგორც არითმეტიკული პროგრესია. ესე იგი პ ა არის 45 საფარდებული 90-დან და უდრის 1:2. ახლა ბ ხდომილობა, ეს არის 5-ზარადი რიცხვები 10, 15, 20 და ასე შემდეგ 95. ბოლო რიცხვი 2:5, რომელიც 5-ზე იყოფა, არის 95. აქ ხდომილობების რაოდენობა 18. ну акაც შეიძლება გამოიხსნას არითმეტიკული პროგრესია n-ის 18-ის დასაწყებელად და p b
ორი იქნება 18.91-ის. ეს არის 1 მეხუთე. AB ეს არის რომ ხსრუნდება როგორც ახდომილობა, ისე მეხდომილობა. ესე იგი 2-სა და 5-ის ზიარადია რიცხვები, ესე იგი 10-ის ზიარადია. ეს რიცხვები 10, 20, 30 და ასე შემდეგ 90. აღნიშნული ხდომილობების რაოდენობა 9. ну амжоробаში შედის 1 და 10-დან 90-მდე 10-ის ზიარადი რიცხვები. ამრიგად P ა გამრავლებული ბეზი არის 9 90-მდე და უძრის 1 მეათე. ესე იგი საბოლოოდ P ა პლუს B, რაც გვაინტერესებს ჩვენ, ტოლია 1 მეორედი პლუს 1 მეხუთედი და მინუს 1 მეათე. ну 10 ეს საერთომნიშნელი 5 პლუს 2 მინუს 1 6 მეათედი. ანუ 0.6 მეათედი. ესე იგი P ა პლუს B ტოლია 0.6 მეათე. ახლა შემდეგი ამოცანა. სახელოსნოში მუშაობს ორი ძრა, ერთმანეთისგან დამოუკიდებელი. ალბათობა იმისა, რომ ერთი საათის განმავლობაში პირველი ძრავი იმუშავებს გამართულად, არის 0.9 მეათე. პირველი ძრავი იმუშავებს ერთი საათის განმავლობაში გამართულად, გოლგვარი გაჭირებების გარეშე. ხოლო ალბათობა იმისა, რომ მეორე ძრავი იმუშავებს გამართულად ერთი საათის განმავლობაში, არის 0.85 მეათე. 0.9 მეათედი, 0.85 მეათე. ვიპოვოთ ალბათობა იმისა, რომ 1 საათის განმავლობაში ორივე ძრავი იმუშავებს გამართულად. ნახეთ, განვიხილოთ ხდომილობები: ა, პირველი ძრავი 1 საათის განმავლობაში მუშაობს გამართულად; ბ, ხდომილობა, მეორე ძრავი 1 საათის განმავლობაში მუშაობს ერთხელ. უნდა ვიპოვოთ პ, ა, ბ, ესენი ორივე ძრავი მუშაობს გამართულა. ეს არის ა ხდომილობა გამრავლებული ფეზა და უნდა იყოს მისი ალბათობა. რადგან ა და ბ ხდომილებები და ხდომილობები დამოუკიდებელი ხდომილობებია, ამიტომ პ ა ბ უდრის პ ა გამრავლებული ფეზა. ეს არის კიდევ გადახსენებით, ეს არის დამოუკიდებელი ხდომილობის განსაზღვრება. ეს იქნება 0.9-ი გამრავლებული 0.95-ზე და უდრის 0.765. ესე იგი PAB ტოლია 0.765 მეათესი. შემდეგი ამოცანა: მოწყობილობა ორი ნაწილისაგან შედგება, რომლებიც მზადდება დამოუკიდებლად. იმის ალბათობა, რომ პირველ ნაწილს ექნება დეფექტი, ტოლია 0.15 მეათესი. ხოლო ალბათობა იმისა, რომ დეფექტი ექნება მეორე ნაწილს, უდრის 0.2 მეათესი. იპოვეთ იმის ალბათობა, რომ მოწყობილობის არც ერთ ნაწილს არ ექნება დეფექტი. ესე იგი, ორი მოწყობილობისგან მზადდება ახალი მოწყობილობა და ჩვენ გვინდა, რომ არც ერთ ნაწილს, რომ მოწყობილობის არც ერთ ნაწილს არ ქონდეს დეფექტი. ჩვენ განვიხილავთ ამ ამოცანის ამოხსნის ორ გზას, ორ ხერხს. პირველი ხერხი: შემოვიღოთ ხდომილობა. პირველ ნაწილს არ ექნება დეფექტი. ჩვენ ეცეთ, რომ ხდომილობა იმისა, რომ ექნება დეფექტი, 0.15 მეასებია, არ ექნება დეფექტი, ცხადი ექნება, არის 1 მინუს 0.15 მეასები, 0.85 მეასები. ასევე ბ, მეორე ნაწილს არ ექნება დეფექტი. ესე იგი პ, ბ უდრის 0.8 მეათედს. ესე იგი, რომ ექნება დეფექტი მეორე ნაწილს, მეორე ნაწილს არის 0.2 მეათედი და არ ექნება დეფექტი, ცხადია, იქნება 0.8 მეათედი. რადგან ა და ბ ხდომილობები დამოუკიდებელია, ამიტომ პ ა გამრავლებული ბ-ზე უდრის პ ა გამრავლებული პ ბ-ზე დამოუკიდებელი ხდომილების ფორმულა. და ეს იქნება 0.85 მეათედი გამრავლებული 0.8 მეათედზე და უდრის 0.68 მეათედი. ახლა მეორე გზა შემოვიღოთ ხდომილობები. C ხდომილობა. პირველ ნაწილს აქვს დეფექტი, ისრაც ამოცანის პირობაში ამოცანა. ესე და მისი ალბათობა იმისა, რომ პირველ ნაწილს ექნება დეფექტი, არის 0.15 მეასები. ესე იგი PC უდრის 0.15 მეასები. D მეორე ნაწილს აქვს დეფექტი. ამოცანის პირობის თანახმა ალბათობა იმისა, რომ მეორე ნაწილს ექნება დეფექტი, არის 0.2 მეასები.
ალბათობა იმისა, რომ ერთ ნაწილს მაინც ექნება დება. ესე იგი, ბე ა პლუს ბე. ნუ ან ას ექნება, ან ბეს, ან ორიენტს. არის რა? ბე ა პლუს ბე ბე მინუს ბე გამრავლებული ბე ა ნამრავლი ბეს. ეს ფორმულა ცნობილია. ა და ბე დამოუკიდებელი ხდომილობებია, ექნება ბე ა პლუს ბე ბე და მინუს ბე ა ბე ბე. ეკნება მინუსის ნაცვლად უნდა იყოს პლუსი. ამ ფორმულიდან გამომდინარეობს, რომ გამოწერილია ზეცნობით, ეს იქნება 0.15 მიასები პლუს 0.2 მიასები მინუს 0.15 მიასები გამრავლებული 0.2 მიასებს. ეს იქნება 0.32 მიასები. ესე იგი, ალბათობა იმისა, რომ ერთ-ერთს მაინც ექნება დეფექტი ერთ-ერთ ნაწილს, ან ორი ეს არის 0.32. და ცხადია, რომ ალბათობა იმის, რომ არც ერთ ნაწილს არ ექნება დეფექტი, იქნება ტოლი. 1 მინუს 0.32, ეს კი ტოლია 0.68. ესე იგი, პასუხი იქნება 0.68. და ბოლოს კიდევ ერთი ამოცანა გავაკეთოთ. ვაწარმოთ ორ ერთმანეთისგან დამოუკიდებელ თანმიმდევრულ გასულს. ერთი და იგივე კაცი ისმის ორჯერ. მიზანში. ყოველ გასულის დროს მიზანში მოხვედრის ალბათობა 1:2-ის ტოლია. ვიპოვოთ ალბათობა იმისა, რომ ერთი გასულა მაინც მოხდება მიზანში. ესე იგი, უნდა ვიპოვოთ ორი გასროლით სამიზნის დაზიანების ალბათობა. ცხადია, ალბათობა საკმაოდ ძნელია 1:2-ის ტოლია. განახლოთ ხდომილობები. მიზანში ა, მიზანში მოხვედრა პირველი გასროლის დროს, ბ, მიზანში მოხვედრა მეორე გასროლის დროს. პირობის თანახმად პა და პბ, ნუ 1:2-ის ტოლია. ორივე გასროლის დროს ალბათობა იმისა, რომ მოხდება მიზანს, არის 1:2-ის ტოლი. ცხადია, რომ ხდომილობა მიზანში ერთხელ მაინც მოხვედრა იქნება ამ ხდომილობების ჯამი ა პლუს ბ. სეგუნდა შესრულებს ან 1 ან მეორე ან ორივე ერთად. ცხადია, რომ ადებ თავსებადი ხდომილობებია, რადგან მიზანში მოხვედრა შესაძლებელია როგორც პირველ, ისე მეორე სროლის დროს. მაგრამ ადებ ხდომილობები დამოუკიდებელია. გასროლები ხდება ერთმანეთისგან დამოუკიდებლად. ამიტომ გვექნება p a + b იქნება p a + p b - p a გამრავლებული b ზე უდრის p a + p b - p a გამრავლებული p b ზე. თუ შევიტანთ აქ რიცხვით ნიშნულობებს 1:2 + 1:2 - 1:2 გამრავლებული 1:2 უდრის 3:4. ესე იგი, ალბათობა იმისა, რომ ორი გასროლის შედეგად ერთხელ ერთ-ერთი მაინც მოხდება მიზანში, არის 3:4-ის ტოლი. ესე იგი, პასუხი გვექნება p a + b = 3:4. ნუ ამით ამოცანების განხილვა დავთავროთ და გვექნება ასეთი დავალება. ტოპურია პირველი ნაწილი ალგებრა. ი პარაგრაფი 20 შეიცავს ალბათობის თეორიის შესახებ ამოცანებს. აქედან ნუ მეორე ამოცანა ჩვენს მიერ არის გაკეთებული დაცადინებების დროს, ну, კარგი იქნება თუ თქვენ ну, განაჩენ ამოცანებზე ივარჩიოთ. მაგრამ პირველ რიგში კიდევ ერთხელ გინაურ გადაწერეთ ეს ამოცანები, რომელიც დღეს მე გავაკეთე თქვენთან ერთად და შეეცადეთ დამოუკიდებლად ამოხსნათ ისე. ახლა ჩვენ ალბათობის თეორიაში დაგვჭირდა ერთი საკითხი, გეომეტრიული ალბათობა და მასთან დაკავშირებული ამოცანები, რომელიც მე მომდენო დაცადინებებზე განვიხილავ. ამით ჩვენი დაცადინება დამთავრებულია.